Sabe aquilo que eu quero dizer para você? Municipality Hamdwanilo, Sakrabulo, Schoromeli Medata Sepuleva. I am just very interested in the school of Shitara of Nashus and Romri Vatkova. In the Kalum dinner, Rukhte Basat, but Sasa at Chatua. I'm Denis da Tormetsu, great Tisha. Ordinary Shava, Sheska, Kalabasatana. ეს არის რეზოლუცია 1325-ის ეროვნული სამოქმედო გეგმის ლოკალიზაცია. ანუ ჩვენ ვცდილობთ, რომ გაკეთდეს ეს ადგილობრივი სამოქმედო გეგმები და რომ აქტიურად მიიღოს მონაწილეობა ადგილობრივი ხელისუფლება ამ გეგმის იმპლემენტაციაში. ამიტომ მოყავს ერთად ყველა უწყება, რომელიც მუშაობს რეგიონის დონეზე, ასევე დევნილები, კონფლიქტით დაზარალებული პირები და არასამთავრობო სექტორი. Да, это бывает княн ам асат гетмас. Ам са аккумулиრება მოხდება, ხო, ამ პრობლემების და მე რა ვის გადაეცემა ეს? ვაფს იმედი, რომ მოხდება აკუმულირება ყველა ამ პრობლემის, ეს ექნება გადაცემული პრიმერის აპარას, პირადად ქალბატონ სოფო ჯაფარიძეს და ქალბატონ მარი შაქარაშვილს. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ნაწილი იქნება ახლა ჩართული უკვე სამოქმედო გეგმაში და დანარჩენ პრობლემებზე დაიწყება მუშაობა. არის საკითხები, რომელიც სხვადასხვა უწყებების კოორდინაციით და ერთობლივი ძალისხმევით უნდა მოგვარდეს ახლოს თუ შორს მიმავალ პერსპექტივაში, მაგრამ რიგი საკითხებისა არის ის საკითხები, რომლებიც გადამუშავდება და უკვე კონკრეტული აქტივობების სახით იქნება გათვალისწინებული სამოქმედო გეგმაში, რომელიც შეეხება გაეროს რეზოლუციის ქალებთან მშვიდობასა და უსაფრთხოებაზე რეზოლუციის განხორციელებას და გათვლილი იქნება 2018-2020 წლებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ცენტრალურ მთავრობას და ადგილობრივ მთავრობას ჰქონდეს დიალოგი და ძალიან ხშირ შემთხვევაში ესეთი დიალოგი უფრო იშვიათია ხოლმე და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ესეთი ფორმატი იყოს და არსებობდეს. თუმცა ამ შეხვედრის პრაქტიკული მნიშვნელობა ისიც არის, რომ ახლა მთავრობა მუშაობს ეროვნულ სამოქმედო გეგმაზე. და აქ გაშხერებული რეკომენდაციები, რომელიც არის მთავრობებმა დააყენეს, უნდა გადაითარგმნოს მერე შემდგომში უკვე ამ ეროვნულ სამოქმედო გეგმის აქტიურობებად. კარგი იქნება, რომ როცა ამ სამოქმედო გეგმის ნაწილი გახდება, აქ გაშხერებული რეკომენდაციები უკვე იქნება, ისინი განხორციელებული იქნება და არ იქნება მხოლოდ გაშხერებული რეკომენდაციები, რომელიც არანაირი შედეგი არ მოყვება. Что-то так чертить. Сейчас это ребелия, я тут понимаю, а потом не утолю.